საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროს განცხადებით ადამიანის უფლებათა დაცვის საკითხებზე საქართველოს ევროკავშირის დიალოგის შეხვედრა ევროკავშირის გადაწყვეტილებით გადაიდო. მმართველი გუნდის აზრით ბრიუსელი არ არის მზად მოისმინოს ქართული მხარის არგუმენტირებული პოზიციები. მათი თქმით, იმ პირობებში, როდესაც ევროკავშირის საბჭოს 2024 წლის 27 ივნისის დასკვნების საფუძველზე ევროკავშირის მხარემ ყველა დონეზე შეაჩერა საქართველოსთან დიალოგი, ქართული მხარე ადამიანის უფლებათა დაცვის საკითხებზე საქართველოს ევროკავშირის დიალოგს განიხილავდა როგორც ევროკავშირთან ჩართულობის შესაძლებლობას. ქართულ ოცნებაში ფიქრობენ, რომ აღნიშნული საკითხის მორიგი სპეკულაციებისთვის გამოყენება საფუძვლიანად საჩენს, რომ ევროკავშირის საგარეო ქმედებათა სამსახურს არ ამოძრავებდა შეხვედრის ჩატარების გულწრფელი სურვილი. ოპოზიციაში კი თვლიან, რომ დასავლეთთან შეფერხებული ურთიერთობები საქართველოს მთავრობის დანაშაულია. გაფართოების საკითხებში ევროკომისარის მარტა კოსის განცხადებით ევროკავშირი აგრძელებს საქართველოში სამოქალაქო საზოგადოების მხარდაჭერას მიუხედავად იმისა, რომ ახლა ეს ძალიან რთულია. მისივე თქმით, საქართველოს მთავრობა ძალიან ყურადღებით აკვირდება, ვის მისცემს ევროკავშირი ფულს და ეძებენ გზებს, როგორ გადასცენ ფული სამოქალაქო საზოგადოებას, ისე რომ ისინი არ დააზარალონ. მმართველი გუნდის წევრები ამბობენ, რომ ეს პირდაპირი აღიარებაა იმისა, რომ ევროკავშირი საქართველოში თანხების შემოტანას კანონის გვერდით თავლით აპირებს. აღნიშნული განცხადება მარტა კოსმა ევროკავშირის გაფართოების ფორუმის პანელურ დისკუსიაზე საქართველოს შესახებ დასმული შეკითხვის საპასუხოდ გააკეთა. აღნიშნულ ფორუმზე საქართველოს მიწვეული არ არის. ის რომ ღიად განაცხადა, ესე იგი, რომ საქართველოს მთავრობა ესე აი ამ ჩარიცხულ თანხებს ასე ვთქვათ აკონტროლებს, ეს არის ჯანსაღი პროცესი სუვერენულ სახელმწიფოში. ესე იგი, ჩვენ მისი ლოგიკით უნდა დავხუჭოთ თვალები ამ ჩამორიცხულ თანხებზე და უნდა, ესე იგი, ხელი უნდა შეეწყოს სახელმწიფო გადატრიალების მზადებას, ნუ რას უკაცრავად. შესაბამისად პირდაპირ განცხადება გააკეთა მან, რომ მომავალში ესე იგი ეძებენ ისინი გზებს იმისათვის, რომ დააფინანსონ თავიანთი სატელიტი, თავიანთი აგენტურული ძალები, გულისხმობ იმ მსხვილ NGO-ებს და საქართველოში რაღაცა მორიგი სცენარების განხორციელების სამზადისი დაიწყო. თუმცა ეს მათ არ გამოუვათ, როგორც არ გამოსულიათ აქამდეც. ეს საქართველოში არსებული პოლიტიკური ვითარების დროს, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია სამოქალაქო საზოგადოების გაძლიერება, მაგრამ მსგავსი ტიპის განცხადებები, რაც გავრცელდა, კარგად უნდა ესმოდეთ ჩვენი ქვეყნის ასე ვთქვათ პარტნიორებს, რომ მსგავსი ტიპის განცხადებები ასე ვთქვათ ამყარებს მხოლოდ ოცნების პროპაგანდას და შესაბამისად მოუწოდებდი, რომ მსგავსი ტიპის განცხადებებისგან ასე ვთქვათ, რომელმაც შეიძლება კიდევ უფრო მეტად დააზიანოს სამოქალაქო სექტორი, თავი შეიკავონ. ევროკავშირი როგორც უყურებს სამოქალაქო საზოგადოებას ბელარუსში და ავტორიტარულ დიქტატორულ სახელმწიფოებში და შესაბამისად აი ამ ეგრეთ წოდებული კანონმდებლობის უგულებელყოფით, ეს არ არის კანონმდებლობა, რაც მიიღეს, ეს არის რეპრესიული იარაღი. ამ ყველაფრის გათვალისწინებით ისინი, რა თქმა უნდა, ჩემთვის გასაგებია, რატომ ზრდიან სამოქალაქო საზოგადოების მიმართ მხარდაჭერას, მათ შორის ფინანსურს. იმიტომ რომ როდესაც ქვეყანაში არის ადამიანის უფლებების უხეში დარღვევების მთელი წყება, როდესაც ქვეყანაში პროტესტი ისჯება 1 წლით რუსთაველის გამზირზე გზის გადაკეტვა, ბუნებრივია, რომ ბევრად უფრო მეტი მხარდაჭერა ჭირდება. პარლამენტი ახალი რედაქციის საარჩევნო კოდექსს განიხილავს. საარჩევნო კოდექსის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ცვლილებაა, რომ საზღვარგარეთ მყოფ საქართველოს მოქალაქეებს საპარლამენტო არჩევნების დროს უცხოეთში ხმის მიცემა არ შეეძლებათ. სუსტება ფოტო-ვიდეო გადაღების წესებით. კერძოდ, პროექტის თანახმად გინდება, რომ საარჩევნო უბანზე ფოტო-ვიდეო გადაღება აუდიო მონიტორინგს არ გულისხმობს. პროექტის თანახმად პარტია უფლებამოსილი იქნება კანდიდატად მხოლოდ ამ პარტიის წევრი წარადგინოს. სხვა შემთხვევაში კანდიდატი რეგისტრაციაში არ გატარდება ან რეგისტრირებულ კანდიდატს რეგისტრაცია გააუქმდება. ახალი საარჩევნო კოდექსის პროექტით ცვლილება საკრებულოს პირველი სხდომის მოწვევის ვადასაც შეეხება. კანონის მოქმედი რედაქციით საკრებულოს პირველი სხდომა ცესკოს მიერ არჩევნების საბოლოო შედეგების შეჯამებიდან 30 დღის ვადაში მოიწვევა. პროექტით პირველი სხდომის მოწვევა გათვალისწინებულია საკრებულოს უფლებამოსილების დაწყებიდან 14 დღის ვადაში. საშუალება ექნება, რომ ჩამოვიდეს საკუთარ ქვეყანაში, საკუთარ სამშობლოში, კარგად გაეცნოს არსებულ სიტუაციას და ინფორმირებული არჩევანი გააკეთოს. ინფორმირებული არჩევანი ნიშნავს იმას, რომ ჯერჯერობით თავს დააღწევს აი ამ უცხო იურისდიქციის გავლენისაგან არჩევანის გაკეთებას და მეორე კუთხით კი ის მიიღებს ობიექტურ გაუფილტრავ ინფორმაციას. როგორი მედია საშუალებითაც არ უნდა იღებდეს ინფორმაციას ესა თუ ის ადამიანი, ეს ინფორმაცია მაინც გაფილტრულია, მაინც ერთგვარად თავისებურად არის ინტერპრეტირებული და ბუნებრივია ეს ახდენს გარკვეულ გავლენას. თუმცა არანაირი მანიპულაციის და არანაირი სპეკულაციის საფუძველი არ აქვს
ამ რადიკალთა მიერ წაქეზებულ, ასე ვთქვათ, ადამიანებს, რომ თითქოს რაღაცა ჩვენს თანამოქალაქეებს რაღაცა ხმის უფლებას ვართვით. Dobro საარჩევნო კოდექსის მსგავსი ცვლილებები, რაც ამ შემთხვევაში არ მარტო იმიგრანტებთან მიმართებაში არის ცვლილებები, სხვა ბევრ ნაწილში შედის ცვლილებები. ეს პირდაპირ მიმართული არის ოცნების მიერ შემდეგი არჩევნებისთვის, ასე ვთქვათ, გაყალბების მექანიზმების მათ სასარგებლოდ მორგებაში და გამარტივებაში. რაც შეეხება იმიგრანტების ნაწილს, როდესაც ქართული ოცნება, ასე ვთქვათ, უგრძალავს ჩვენს ემიგრანტებს ხმის მიცემას, რა თქმა უნდა, ეს ცალსახაა, რომ არის კონსტიტუციური უფლების დარღვევა. ჯერ ხო იძულებით ადამიანებს უწევთ ქვეყნიდან წასვლა და ეხლა გეუბნებიან, რომ ერთადერთი საშუალება, რომლითაც შეგიძლია შენი ყოფა შეცვალო და აირჩიო ისეთი ხელისუფლება, რომელიც საშუალებას მოგცემს, რომ ქვეყანაში არჩევნების გამო კი არა, დაბრუნდეს საკუთარ ოჯახთან, გეუბნებიან, რომ არა, ეს უფლებაც უნდა წაგართვან, რომ დასავლეთმა არ იქონიოს გავლენა საკუთარი აზრის ჩამოყალიბების პროცესში. ისინი ხო რას ამბობენ, რომ ევროპაში ვინც ცხოვრობს საქართველოში იმის გამო უნდა ჩამოვიდეს, რომ პროპაგანდის მიმართ არიან მოწყვეტები და პირიქით არის. ქართული ოცნების წარმომადგენლის გადასაწყვეტი არ იქნება საპარლამენტო არჩევნებზე, ვინ, სად და როგორ უნდა მისცეს ხმა. და ეს არის კლასიკური ავტორიტარული ნაბიჯი. პარლამენტი საკანონმდებლო ცვლილებების განხილვას იწყებს, რომლის ამოქმედების შედეგად მძღოლებისთვის საგზაო წესების დარღვევაზე პასუხისმგებლობა მკაცრდება და დაწესებული ჯარიმები იზრდება. საკანონმდებლო ცვლილებათა პაკეტის თანახმად 100 ლარამდე იზრდება ჯარიმა სატრანსპორტო საშუალების გზაზე მანევრირების წესების დარღვევისთვის. 50-დან 100 ლარამდე იზრდება სანქცია 15 კმ/სთ-ზე მეტი, მაგრამ არა უმეტეს 40 კმ/სთ-ის სიჩქარის გადაჭარბებისთვის. 50 ლარამდე იზრდება სანქცია ავტომობილთა მოძრაობისას მძღოლის ან მგზავრის მიერ უსაფრთხოების ღვედის გამოუყენებლობისთვის. 50 ლარამდე იზრდება სანქცია ავტომობილის მართვის დროს მძღოლის მიერ მობილური სარგებლობისთვის. დგომა გაჩერების წესების დარღვევისთვის თბილისის მსგავსად 50 ლარამდე იზრდება ჯარიმის ოდენობა ქუთაისის, ბათუმის, მცხეთის, რუსთავის, გორის, თელავის, ფოთის, ზუგდიდის მუნიციპალიტეტებში და საქართველოს კურორტებზე. დამატებით პასუხისმგებლობა დგინდება ბასლაინზე სამარშრუტო სატრანსპორტო საშუალების გარდა სხვა სატრანსპორტო საშუალების მოძრაობის საპირისპირო მიმართულებით მოძრაობისთვის, რაც გამოიწვევს დაჯარიმებას 200 ლარის ოდენობით. გარდა ამისა, ახალ სამართალდარღვევად განისაზღვრება სატრანსპორტო საშუალების ტროტუარზე ან ქვეითთა გადასასვლელზე დგომა გაჩერება, რაც გამოიწვევს დაჯარიმებას 100 ლარის ოდენობით. ამავდროულად, ამ სამართალდარღვევის ჩადენის შემთხვევაში კანონით განსაზღვრული პირობების არსებობისას სატრანსპორტო საშუალება სპეციალურ დაცულ სადგომზე გადაყვანას დაექვემდებარება. მიზანი ხელისუფლების არის, რომ დავიცოთ ჩვენი საზოგადოება და რაც შეიძლება მეტად უსაფრთხო გარემო შევქმნათ, როგორც ავტომობილებით გადაადგილებისთვის, ასევე ქვეითად მოსიარულეებისთვის და რა თქმა უნდა, თითოეული ის ნაბიჯი, რომელიც გადაიდგება ამ კანონების კიდევ უფრო გამკაცრებისკენ, მიემართება იმისთვის, რომ აი ის სტატისტიკა, საგანგაშო სტატისტიკა ვიტყოდი, რომელიც გვაქვს დღევანდელ დღეს, მნიშვნელოვნად შევამციროთ. ხედავთ, რომ საგზაო უსაფრთხოების მიმართულებით სავალალო მდგომარეობა არის, იმიტომ რომ გაზრდილია ლეტალური შემთხვევების რაოდენობა ამ მიმართულებით და რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სახელმწიფოს კონდეს პოლიტიკა საგზაო უსაფრთხოების, თუმცა საგზაო უსაფრთხოებაში არსებულ სავალალო შედეგებს და მდგომარეობას ჩვენ ვერ გამოვასწორებთ მხოლოდ და მხოლოდ ჯარიმებით, შესაბამისად, სად არის ის სხვა მიღებული ზომები, რომელსაც იღებს სახელმწიფო იმის რომ შეცვალოს არსებული ვითარება. წლებია ქართული ოცნების ერთადერთი პასუხი პრობლემებზე არის ჯარიმების ზრდა. და უკვე ეს მერამდენჯერ რაც იზრდება ჯარიმები, მაგრამ არც ერთხელ არ ყოფილა რაიმე კვლევა ან შეფასება იმისა, რომ წინასდამ გამოიწვია რამე დადებითი ეფექტი თუ არა. და როგორც წინასდამ არ გამოიწვია დადებითი ეფექტი, ისევე ამ ჯარიმების დას არ ექნება რაღაც უსაფრთხოების კუთხით. ბიუჯეტში მეტი ფული შემოვა, ეს ფაქტია და გამოვა რომ ხალხს კიდევ უფრო გაწეწავენ. შინაგან საქმეთა სამინისტროს ცენტრალური კრიმინალური პოლიციის დეპარტამენტისა და ფინანსთა სამინისტროს შემოსავლების სამსახურის საბაჟო დეპარტამენტის თანამშრომლებმა განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალების უკანონო შეძენა შენახვის და საქართველოში შემოტანის ბრალდებით თურქეთის რესპუბლიკის მოქალაქე დააკავეს. სამართალდამცველებმა გამშვებ პუნქტს სარფის ტერიტორიაზე ბრალდებულს მართვის ქვეშ არსებული სამგზავრო ავტობუსის საბარგულში განსაკუთრებით დიდი ოდენობით 150 გრამამდე ნარკოტიკული საშუალება კოკაინი სპეციალური სკანერის საშუალებით აღმოუჩინეს. დანაშაული 20 წლამდე ან უვადო თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს.